კი. რამდენი წლის იყავი, როდესაც პირველად მაკდონალდსი გასინჯე? ეს ეხა წერს? არა, მივამატე რაღაცა, არ მახსოვს ზუსტად. რაღაც. არაფერი, მიხვდებით არაფერი არ შემოგვია. 15 16. არ მახსოვს ზუსტად, მაგრამ. ნო. 16 ახლა მიამატე? ხო, 15 მეწერე. კითხვის მე რომ მიამატე რა? კაი, ნუ კაი, 15 იყოს ან 16 რა. 6. 6, 10. 10. 10, შევა 17. 17? სად იყავი შენ ჩემო? რა, ბებია ჩემმა წამეყვანა. პირველად. 17 ასაკში? რუსთაველის მაკდონალდში. 17 წლის იყავი, ბებიან რო წაიყვანა მაკდონალდში ბიჭო. 17 წლის ასაკში ბებიან წაიყვანა, თავმოყარეობა არ ქონდა შენ ჩემო. 17 ასაკში ბებიან წაიყვანა მაკდონალდში ბიჭო. აუ, ვერ მოვიტყუე. ბებია. გამიშვიდე. აუ, კიდე კაი რომ სიმართლე არ არის აქ შენ ჩემო. ანუ რა მართლა ბებია ჩემმა წამეყვანა მაკდონალდში და დამავიწყდა და 17 მეწელა. ანუ დამავიწყდა რომ 17 მეწერა და ნამდვილ ისტორიაზე წავედი, ანუ რაც მართლა მოხდა რომ პირველად ბებია ჩემმა წამიყვანა მაკდონალდში და დამავიწყდა რომ აქ 17 ეწერა. აუ, ძალიან ცუდად დავა დედას. აა 8 წლის რა 8 წლის ვიყავი სადღაც. აუ, ცუდად ვარ, ჩემი დამავიწყდა. როგორ გამოტავი ახლა? დამავიწყდა. ქუდი მიიფარა ეგრევე დაენძრა. ბებიან წაიყვანა შენ ჩემო. ისე დაზარალე ქონდა და 17 ეწერა და ბებია ჩემმა წამიყვანაო შენ. ხო, ტატო 15 16 ეწერა და იმაზე სად ბიჭო, იყო? მე 15 16-ის ვიყავ 99-ში შეჩემა და ეს 17-ის იქნებოდა 2010-ში თუ როგორც წელს ვიყავი 17-ის. დიდი მიაყენეს არგუმენტი, აი ისინი 4 და როგორ 17-ის თუ რაღაც და ის მაგირად რაღაც თქო. საშუალება არ იყო მანამდე. მე ვფიქრე რომ არ მომეტყოებია წინა სისულელეები. ეს არ არის საშუალება. აუ რა კაი. რა, მაშინ ვერთებ ცოტა ხანი ამაზე. არ მომიტყუებია. აუ ჩემი ძალიან ცუდად ვარ. თავმოყარეობა არ ქონდა თქვა არ გაგეწონა. აუ 17 წლის ბებიას რომ მიყავხარ 17 წლის ასაკში მაკდონალდში, რა ვიცი შენ. ხო და არ მოვიტყუე რა ის ვხენი რომ ნამდვილი ისტორია მოვიხონე და კი არა ქვი და ასაკი დაგავ. დამავიწყდა რომ ასაკი ძალიან ბევრი იქნებოდა იმისთვის რომ კითხვა ქონდა ზოგჯერ. რამდენი წლის ასაკში დაკარგეთ ვაჟიშვილობა? აუ, რა არასაჭირო ინფო მოგვეცი ეხლა, უზრი ვიყო, რა გვინდოდა ეგეც. კალამ მოგცათ ეგ არა. ცოტა არ გითხვა შენ. ბებიამ წაგიყვანა? ძალიან ცუდად ვარ. მეთქი რა სეუბნება ჩემი ანუ ბებიამ წაიყვანა ქალებში ბიჭო. აუ არა. აუ ძალიან კაი. კაი იყო ზატა რა გინდა. ანუ რომ გავაანალიზე უცებ აი მან დამეძრა. აუ მე რა მომივიდა ეგ? აი როგორ შევიკავო თავი ეხლა? აუ ძალიან კაი იყო. აუ ძალიან პიზდეც წარმოსადგენია ბებიას როგორ მიყავს 17 წლის 17 წლის შევა მაკდონალდში თან ის კი არა რომ ხო ბებია ჩემთან ერთად ვიყავი ანუ ხო, წამიყვანა იყო, ხო. ბებია შენ წაგეყვანა, როგორ გეთქვა ბებია ჩემი წავიყვანე. ხო, უკეთესი იქნება. ხო. რეალ ყოველი კაი შემთხვევაში მაგარი სუსტი ხარ. მაგრამ 17 წლის მაინც შენ იყავი. მაფიასაც რო თამაშობდით, მე ხო გავიხსენე დეტექტივ და გადავამატე შავ თქო და რატო მე რატო? ეს დენ დავიწყო ეს კი არა. აი ეს არის ის სულები, არ იცი ის რომ შენ დეტექტივი არ ხარ. მე რატო გადავამატო ჯერ ეგეთიც? მაგინეთ კიდე? კი, კი. აუ რა კაი იყო ბიჭო ეს შედგა დღევანდელი დღე. ბოლოთი. რა იყო სასაცილო, ვერ გავიჩვენეთ ის რო იყო მაგში ეგ ასაცილო ბებიამ რო წაიყვანაო. მე მგონი რომ 17 წლის ასაკში რა ბებიას წაყვანა თუ გჭირდებათ კინოში, სამსახურში. ხო, რა არ გაყვები ახლა რა. პირიქით ძალიან კაი ამბავია რა. პირიქით უნდა გადავამატო. თავს არ წაყვანი. პირიქით ძალიან კაი ამბავია. ბებია თუ წაიყვანე, კაი იქნებოდა, მაგრამ ბებია თუ წაიყვანე, ხო, ბაზარი არაა, მაგრამ ბებიამ წამიყვანა მაკდონალდში. 17 წლის მუტრუკი. რაღაცა კაცმა 750 ლარი აიღე შეჩემა მაგას აქში მე მგონი და ხო. ბებიამ როგორ წაგიყვანა. ახ, ბებიამ რატო არ შეიძლება დაგპატიჟოს? ბიჭო, ნახე, ბებიამ. აუ არა ის რავი, ბებია შენ არა, ბებია ჩემთან ერთად ვიყავი და დამპატიჟა რაღაცა ეგ შეიძლება. აი, ბებიამ წამიყვანა პირველ ხელი ჩამკიდა და წამიყვანა მაკდონალდში. 17 წლის რო ხარ? 6 6 10 10 10 17. 17. ბებია ჩემს წყინს რო არ დავდივართ მანთ. კი, ალბათ წყინს. შორის მაკდონალდში ვიყავ. აი რა მე უკვე დავეძვა. მან დამეძვა. მე ბებიამ წამიყვანა. პირველამ დაბინდა. ყოველი მეთყობა ძა. აუ ბიჭო რა კაი. ძა. აუ თან ჩემი რეაქცია არ ჩანს. ხუთს რომ ვიფარებ სახელი. მათი სახეები ძალიან კაი იყო. გამოღლევდა ყმას რა სახე ქონდა. მე რა გამომხედე შენ დამპალვა შენ. ბიჭო, ქუდი მიიფარე და ეს რაღაც რომ გაკეთებდა. 10 10 შევა 17. 17. ბიჭო. ბებია ჩვენმა წამიყვანა. პირველად. 17 წლის მაკდონალდში. 17 წლის ვიყავ ბებიამ წაიყვანა მაკდონალდში. ზუსტად. რუსთაველის მაკდონალდში. ო ისე და თქვენ რა შეჩემა გაგიჟდი რა 17 და ისე დაძრეული რო ქონდა. თვითონ გადახტა შეჩემა. აუ. აუ ძალიან კაი იყო, ძალიან კაი იყო. აუ რამდენი ვიცინე შე. ძალიან გავერთე. ვახ, მე გაანალიზებ მერე ანუ წინ მერე გავანალიზე უცებ და ბიჭო იდეაში ეგ სისულე რო არ გეთქვა რაღაც მომენტში შეიძლება დაიჯეროს ადამიანმა რავი არ არ მქონდა ფული და აი პირველი ის რაღაცას მოიტყუება. ბიჭო ხან რთულ სიტუაციაში იყო ყველაზე მეტად მაინც რა. კი. არა, ანუ გამოზრობა შეეძლო რა მაინც ისეთი. ნუ გაცილებით ადრე არ ამყოფ ვიდრე კიდე 6 წლის ისა რა ქვია. რაც ახსოვდა ის დაწერა? ხო, ანუ უფრო ადრე არ ამყოფ. იქ იქნებოდა 2 წელი. არა, ის power bank-ი წავიდა ტელეფონი. მიჯდება. Power bank თამაშ. მე მე ხო, ხო. მე ვიყავი 15-ის. ან დაიყენე 22. არა, ლაპარაკებ. შენ 14 ვარ, რო გაიხსნა რა. ბიჭო, მე ვიყავ შენ რო გაიხსნა იმ დღეს. მე ვიყავი 7 წლის რაღაც. რო გაიხსნა გახსოვს ეგ დღე. მე დღე არ მახსოვს ეხლა მე. არა. მაკდონალდსი რო გაიჩნდა სახლში პირველად მახსოვს რომ მოიტანეს. სახლში? მომიტანეს რა. მე მართლა დაბადების დღეზე Facebook-ზე მიდევს ვიდეო დაბადების დღეა ჩემი და დედაჩემმა წამიყვანა ზოოპარკში და იქამდე მაკდონალდში და რაღაცა ის იყო რა. მეც ეგ ზუსტად მახსოვს სკოლიდან გამოვედი და ბებიას 17 წლის ვარ. ბებიაჩემმა წამიყვანა რომ აი მოდი და ხის ბურგერი სიგანეს ეწეოდა სკოლიდან გამოვიდა, ლუდი იყიდა გადაყიდა და ბებიამ წაიყვანა მაკდონალდში. წამოვებო მაკდონალდსი ვჭამო. ზუსტად მახსოვს აი რომ წამიყვანა. 17 წლის რო ვიყავ. წამოვებო მაკდონალდსი. 17 წლის სიგანეს ვეწეოდი შეჩემა და ლუდს სვავდი ხოლმე სკოლის მერე რა. სიმართლეზე წავედი და არა, ეს სკოლიდან კი არ გამოვიდა, შეჩე ქალებიდან გამოვიდა. ელოდებოდა გარეთ. ჯერ ქალებში წამიყვანა. დაღლილზე მაკდონალდში წამიყვანა. ახლა მეორე ენერგია დაყანჯეო. ჯიგარი ხარ შენ. ახსნა დღე და ბებიაჩემმა მერე გადამიყვანა. მე მახსოვს მაკდონალდსის გახსნის დღე შეჩე. ბიჭო, მე რო იყო მისო რიგი რო იყო. მე ანუ მე მე რუსეთში რო ქალაქში ცხოვრობდი, მაგ ქალაქში არ იყო. შევანაძეს რო უჭირავს, კაზანში წამოყვანეს ექსკურსიაზე მაკდონალდსში. დაჟე პატარაზე მოკვდით რა ესე ვერ შეჭამა შევარდნაძე ეგეც მახსოვს. მე ვიყავი იმერე მაგ დღეს ვიყავი კინოში. იცი რა ფილმზე ვიყავი? Deep Impact-ი ხო იცი? არა, Deep Impact-ზე არ ვიყავი ბოლო, რაღაც სხვა ფილმზე ვიყავი, ფილმი არ მახსოვს ახლა. რაღაც ფილმზე ვიყავი და მერე საღამოსკენ, ჰა? ეგ შენ დადიოდი ბებიასთან ერთად მაკდონალდში შეჩემა. ო, მე რაღაც მაგასთან ერთად ვიყავი. და მერე წავედით მაკდონალდში. ვიყავი 14-ის მე მგონი. და რიგი იყო საკაიფო, ძალიან ბევრი ხალხი იყო. და მახსოვს რომ ჭა გამოვყლებდი, ანუ ეგეთი დავდიოდი. გემოს რაღაც ნაჭამი არ მქონდა რა, ხო 98 წელს რომელი წელი იყო, ან 19 იყო, ან 18 რა, რანდომ მქონდა. ჩიზბურგერი ვჭამდი და გამოვყლებდი. რა ახლა რო იმას შვები რა უცნაურია. 89-ში გაიხსნა, 93-ში გაიხსნა. 14-ს ვიყავი, ხო. და 15-ს მე მგონი 15-ს ვიყავი უკვე, იმიტომ ნოემბერი იყო. სწორად გავარტყე ესე. ნოემბერი იყო მახსოვს. მე მაგ დღიდან 6 წლის მერე დავიბადეო ვიღაცა წერს..